რა შეეხება ჩვენს როლს და ჩვენს პასუხისმგებლობას გულისხმობ პოლიტიკურ ოპოზიციას ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ გააკეთა აღნიშნულთან დაკავშირებით ძალიან კაფიო განცხადება, რომ ჩვენ მზად ვართ სრული ერთიანობისთვის. მიგვაჩნია, რომ დღეს საზოგადოებრივი დაკვეთა ნამდვილად არის კონსოლიდაცია, ნამდვილად არის მაქსიმალური ერთობის შექმნა იმ საფრთხის წინაშე, რასაც წარმოადგენს ბიძინა ივანიშვილის პრორუსული რეჟიმი. ეს ამსაკითხის ირგვლივ გაერთიანებას გულისხმობს თუ ერთიან სიასაც მათ შორის? მე ვფიქრობ, რომ ერთიანი კონფიგურაციის ფარგლებში ყველაფერი უნდა განიხილებოდეს და ჩვენ მზად ვართ მათ შორის ერთიანი სიისთვის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი ვალია ახლა, რომ ვუპასუხოთ საზოგადოებრივ დაკვეთას და მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებრივი დაკვეთა დღეს ნამდვილად არის ერთიანობა და ის, რომ ფრაგმენტაცია მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილს აძლევს ხელს და მას აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ამ ფრაგმენტაციით იმანიპულიროს შემდეგ და რაღაცნაირად ის არჩევანი, რომელიც სინამდვილეში დიხოტომიური არჩევანია, ორი არჩევანია, მათ შორის ეს რუსული კანონიც და ამას ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებიც ძალიან ღიად ამბობენ, მათ შორის ის საგარეო მინისტრები, რომლებსაც დღეს შევხვდით, რომ ამ კანონის რეინიცირებით ივანიშვილმა ქართველი ხალხი დააყენა არჩევანის წინაშე. ავტორიტარული პრორუსული რეჟიმი თუ კეთილდღეობა ევროკავშირში, და მე ვფიქრობ, რომ აი სწორედ ამ დიხოტომიის, ანუ ამ ძალიან კაფიო არჩევანის გამოსაკვეთად მნიშვნელოვანია, რომ ერთის მხრივ იყოს პრორუსული ივანიშვილი და მეორეს მხრივ იყოს პროდასავლური ოპოზიცია. გაერთიანებული არაურთიერთ დაპირისპირებაში მყოფი და არა ფრაგმენტირებული. და მანამდე მსგავსება თქვენთვის ამ ინიციატივებს. შალიან აღსალმეზურაბიშვილის მოწოდებასთანაც შეიძლება იყოს პარალელი ევროპული პლატფორმა, როცა ის ჩემთვის პრეზიდენტი სააკაშვილის როლი განუზომლად დიდია ქართულ პოლიტიკაში. მიმაჩნია, რომ ამ ადამიანმა ნამდვილად საფუძველი ჩაუყარა საქართველოს როგორც თანამედროვე დამოუკიდებელ დემოკრატიულ პროდასავლურ სახელმწიფოს. ამიტომ მისი მოსაზრება მათ შორის ახლანდელ პოლიტიკურ პროცესებზე არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ აღნიშნეთ, რომ გუშინ მამუკა ხაზარაძემაც გააკეთა გაერთიანებასთან დაკავშირებით განცხადება. ლევან ხაბეიშვილმა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემაც გააკეთა აღნიშნულთან დაკავშირებით. მეც ძალიან ბევრ ეთერში ვისაუბრე ამაზე, მაგრამ არ მგონია, რომ ახლა მაინც და მაინც აქცენტი იმაზე, ვინ რა თქვა, როდის თქვა, ვის ინიციატივა იყო პირველად, ვისი მეორედ, ვისმე, ეს არა. ახლა იმდენად დიდი საფრთხის წინაშე ვდგავართ და მართლა ამგვარია დაკვეთა. აი მე როდესაც ვდგავარ ხოლმე მხარდამხარ იმ ახალგაზრდებთან ერთად, რომლებიც ყოველდღიურად გამოდიან თბილისის ქუჩებში და რუსთაველზე და მათ ვესაუბრებ იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდათ რომ იხილონ, ამბობენ, რომ იმდენად დიდია მათში სურვილი, რომ დაამარცხონ ბიძინა ივანიშვილის პრორუსული რეჟიმი, რომელიც თვალნათლად მათ ართმევს ევროპულ პერსპექტივას, რომელიც პირველად ხელშესახებ გახდა საქართველოსთვის, რომ ისინი მზად არიან, თუნდაც ის პარტიები, რომლებიც შესაძლებელია წარსულში მათ არ მოსწონდათ, ისინი მიიღონ ერთიანობის ერთიანი კოლგის. ხო, აი ამ ერთიანობის კუთხით უფრო მეტი მკაფიობა, როცა უნდა ამოვიდეს სწორედ ჩვენ. კეთილი, უფრო მეტი მკაფიობა, როცა იქნება ზოგადად ამ პოლიტიკური პარტიების ერთიანობის ამბავზე, სხვა დროს გავაგრძელოთ, ვეტოზე მინდა რომ მოვასწროთ. მომხრევარ ნამდვილად და მე ვფიქრობ, რომ რაც უფრო მალე გაკეთდება განცხადებები მათ შორის იმასთან დაკავშირებით, როგორ გამოიყურება სია, როგორ რომ ეს იყოს ერთიანი სია, კიდევ ერთხელ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე საუკეთესო გამოსავალი დღეს, იმიტომ რომ სხვადასხვა პოლუსის არსებობის პირობებში მაინც იქნება გარკვეული ურთიერთდაპირისპირება, გარკვეული ფრაგმენტაცია, გარკვეული ურთიერთბრალდება და ეს არის დაუშვებელი. იმდენად დიდი საფრთხის წინაშე დგას დღეს ჩვენი ქვეყანა, რომ ჩვენი ვალია, როგორც პოლიტიკოსების, რომ ვინკეთილი მართლაც ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს ვიცად, ეს დავიცად ერთად, იმიტომ რომ გამარჯვების შანსი ყველაზე მაღალი. კეთილი, ორი კითხვა უნდა მოვასწროთ ვეტოზე. ვიცით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა ბოიკოტის რეჟიმში არის პარლამენტში, იქნება ხდომაზე ვეტოს დაძლევის პროცესის დღეს. რა თქმა უნდა, ვიქნებით ვეტოს
დაძლევის დღეს პარლამენტში, ასევე მივესალმებით იმას, რომ დავიქნებით ყველგან და ყოველთვის იქ, სადაც ბრძოლა არის რუსული კანონის წინააღმდეგ, იქნება ეს რუსთაველის გამზირი თუ ევროპის მოედანი თუ პარლამენტი, იმიტომ რომ იმ ახალგაზრდებთან ერთად ჩვენ ვთვლით და მიგვაჩნია, რომ დიახ, ეს კანონი გვაშორებს ევროპას და ამას ამბობს ევროკავშირის და სხვა შორის ძალიან კაფიო განცხადება გააკეთა ასევე უმაღლესმა წარმომადგენელმა ჯოზეფ ბორელმა, რომელმაც გაიმეორა კიდევ ერთხელ, რომ ეს კანონი არ ექვემდებარება გეკითხულშობილებს, ის ვერ შეიძლება მისი მოდიფიკაცია შეუძლებელია. განცხადებიდან პრეზიდენტის საპარლამენტო მინისტრის, პრეზიდენტის ამას ამბობს, რომ გაპატიოსნება არ იქნება, მაგრამ ვენეციის კომისიას გავითვალისწინებთ. სათქმელიც ჰქონდათ და გვითხარით, როგორ გაიგეთ ეს სცენარი. Და ამიტომ სწორედ მივესალმები პრეზიდენტის გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით, რომ არ შევიდეს არანაირ დისკუსიაში იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ გაკეთილშობილდეს რუსული კანონი, რომელიც გაკეთილშობილების სივრცე არ არსებობს, იმიტომ რომ მისი მიზანი თავისთავად რუსული და მავნებლურია და შესაბამისად შეუძლებელია იქ ერთი სიტყვის ან თუნდაც ერთი მუხლის მოდიფიკაციით, შეცვლით ან თუნდაც ამოღებით მისი არსი, მისი მთავარი მიზანი შეიცვალოს. და მივესალმები იმ დამატებით განმარტებას, რომელიც ახლა ასევე მოვისმინეთ იმასთან დაკავშირებით, რომ პრეზიდენტი მოტივირებული შენიშვნების სახით თვისობრივად ახალ კანონ პროექტს რეალურად შესთავაზებს საქართველოს პარლამენტს. ჩვენც ქონდა სხვა შეიძლება შესთავაზება. ესე რა შეიძლება იყოს ვენეციის პროცესში? კი, აი, რა შეიძლება დაწეროს ვენეციის კომისიამ? ჩვენ გვინახავს ვენეციის კომისიის დასკვნები, რაც უგულვებო იყო ქართულმა უცნობამ, თუმცა მაინც რა შეიძლება დაწეროს? ვენეციის კომისიას სავარაუდოდ ექნება დაახლოებით ისეთივე დასკვნები, როგორც ქონდა მაგალითად ეუთო ოდრის, რომელიც იყო წინა წლის კანონზე და ეს კანონი ზუსტად ისეთია, ამიტომ დაახლოებით იგივე სიტყვის, რომ ეს კანონი არის რუსული კრემლის კანონის ანალოგი, რომელიც ცდილობს, რომ სტიგმატიზირება, დელეგიტიმაცია და შესაბამისად, ასე ვთქვათ, შეზღუდვა მოახდინოს საქმიანობის იმ არასამთავრობო ორგანიზაციების, რომლებიც ისევ საქართველოს მოქალაქეებს და ქართულ ხალხს ეხმარებიან. ეს არის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრეცედენტის წინააღმდეგ, რომელმაც იმსჯელა მათ შორის სწორედ რუსულ კანონთან მიმართებაში და შესაბამისად რეალურად ეს იქნება იურიდიული დასკვნა, სამართლებრივი დასკვნა, თუმცა პოლიტიკური შედეგი ასევე იქნება ის, რომ ხელისუფლებას ეს კანონი საერთოდ არ უნდა მიეღო და ახლა უკვე მიღებული უნდა გააუქმოს და ნამდვილად მოხარული ვარ, რომ პრეზიდენტის პოლიტიკური პოზიციაც არის ესეთი მკვეთრი, ესეთი მკაფიო და ესეთი პრინციპული. კი ბატონო. ჯიმ ბრაიანის გუშინდელ გზავნილებზე გვითხარით მოკლედ თქვენი შეფასება. ოცნება წარმოაჩენს ამ ყველაფერს ისეს, რომ არაფერი განსაკუთრებული არ ყოფილა, თითქოს სახელმწიფო პროპაგანდამ იპოვა რაღაცა თავისო, იყო თქვენთვის ეს ბრიფინგი ორაზროვანი? ვერაფერს ვერ იპოვის. იმიტომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა არგუმენტები მე ვფიქრობ, რომ პრინციპული გადაწყვეტილება უკვე მიიღო და საჯაროდ სახელმწიფო მდივნის მოადგილემ ასევე ძალიან კაფიოდ განმარტა, რომ თუ აღნიშნული კანონი შევა ძალაში, იმიტომ რომ მიიღებით ის უკვე მიიღეს, ხო, მაგრამ არსებობს კიდე სივრცე ვეტომდე და ბუნებრივია ყველა შანსს და ყველა შესაძლებლობას უტოვებს ხელისუფლება საქართველოს მეგობარი სახელმწიფო ამერიკის შეერთებული შტატების სახით, მაგრამ თუ ის შევა ძალაში და ასევე გაგრძელდება ადამიანის უფლებების მასობრივი დარღვევა, რასაც ჩვენ ხედავთ ყოველდღიურად და მათ შორის ჯიმ ბრაინის ვიზიტის დროს, რომელიც კორჩარჩი შედგა, იქ ხედავდით განლაგებას ამ სპეცრაზმელების და ამ ძალადობრივი დაჯგუფებების, რომელსაც სახელმწიფო ტერორისტვის იყენებს ბიძინა ივანიშვილი, ამას რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან კარგად ხედავს, მათ შორის მე და გიორგი ვაშაძესაც, რომ მივდიოდით ფეხით, აი ეს დაჯგუფება გვემუქრებოდა, პირდაპირ ასეთ სიტყვები უთხრეს გიორგი ვაშაძეს, არეს დაგმართებთ ვიდრე ლევან ხაბეიშვილს, მე ეს კი გადავიღე კიდეც რაღაც ნაწილი ან ფრაგმენტის და მეც ფიზიკური განადგურებით დამემუქნენ და რა თქმა უნდა ეს არის სწორედ ის ადამიანის უფლებების მასობრივი დარღვევა, რომელიც შემდგომ საფუძვლად ედება სანქციებს და თამუნას თამარჩუგოშვილის მოსაზრებას აბსოლუტურად ვეთანხმები თქვენი წინასწარმეტყველების იმას ფინანსურ ნაწილს, ხო, მე ძალიან გამიგვირდა სიმართლე გითხრათ, რომ სახელმწიფო მდივნის მოადგილემ ღიად ახსენა ფინანსური
ფინანსური სანქციები, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, ბევრში მოლოდინი იყო, რომ ეს იქნებოდა მხოლოდ ეგრეთ წოდებული travel bans, ანუ სავიზო შეზღუდები, რაც ვიხილეთ მათ შორის მოსამართლებთან მიმართებაში, მაგრამ ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ასეთი მაღალი დონის ვიზიტის დროს საჯარო განცხადებებში ღია კომუნიკაცია ხდება, არა მხოლოდ სავიზო შეზღუდებზე, არამედ ფინანსურ სანქციებზე. ეს რა თქმა უნდა არის ძალიან ღია გზავნილი, რომ საქმე არის ძალიან სერიოზულად, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ასევე ეს არის ღია თავდასხმა დასავლეთზე და კურსის ღია ცვლილება კრემლისკენ ივანიშვილის მხრიდან. კი ბატონო, ჩვენ სტუმარში აგვიანდა, რომ გვაქვს დრო თქვენთან განვაგრძოთ კლავ დიალოგი და მოდით ვისაუბროთ პროტესტში პოლიტიკოსების ჩართულობაზე, გუშინ სცენაზე ერთად ვნახეთ ამ ერთობის ხელმომწერი, ესე პირობითად პოლიტიკურ პარტიების წარმომადგენლები. თქვენთვის რით იყო ეს საინტერესო, ვნახეთ არაერთგვაროვანი რეაქციების ლიდერების გამოჩენისას. მაყოფილებს და უკმაყოფილებს სხვადასხვანაირად შეხვდნენ, იყო კმაყოფილებაც, იყო უკმაყოფილებაც. კი, რა თქმა უნდა, ხა ძალიან ბევრი და განსხვავებული პოლიტიკური სიმპათიის ადამიანები დგანან დღეს რუსთაველზე და თბილისის ქუჩებში, მაგრამ თითოეული ჩვენგანისთვის პატივია ის, რომ ჩვენ მხარდამხარ ერთიანი ძალებით ვიბრძვით ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის გადასარჩენად. მე მაგალითად ყოველ ჩემში უდიდეს, ძალიან გულწრფელად უნდა გითხრათ, უდიდეს აღფრთოვანებას იწვევენ ის ახალგაზრდები, ვისთან ერთადაც ვგავართ ხოლმე რუსთაველზე ან მარშით მივდივართ მარჯანიშვილის მოედნიდან ევროპის მოედნისკენ, იმიტომ რომ მათ ზუსტად იციან, რისთვის იბრძვიან და რომ ეს არის ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავალი და მათ ზუსტად იციან, რომ გავიმარჯვებთ. და ისინი გამოიმარჯვებენ და გამოიმარჯვებს ჩვენი ქვეყნის ნათელი ევროპული მომავალი. და ეს არის იმდენად დიდი საერთო ეროვნული მიზანი, რომ მე ვფიქრობ, თუნდაც იმ შესაძლო არსებულ პოლიტიკურ განსხვავებებს ან სიჭრელეს, რაც ბუნებრივია და რაც ჩემი აზრით ძალიან დიდი მოწიწებით, ასე ვთქვათ, უნდა მივიღოთ მათ შორის ჩვენ პოლიტიკოსებმა, ამ ყველაფერს გადაფარავს, იმიტომ რომ ეს მთავარი მიზანი ნამდვილად გვაერთიანებს და შესაბამისად გვაერთიანებს გაცილებით მეტი, ვიდრე ყოფს. და ისევ დაუბრუნდები იმ კითხვას, რომელიც თქვენ დამისვით გადაცა ჩვენი საუბრის დასაწყისში, რაც მდგომარეობდა გაერთიანების, ასე ვთქვათ, კონტურებზე. ამან უნდა მოგცეს ჩვენ სწორედ მთავარი ბიძგი და ეს უნდა იყოს ჩვენთვის მთავარი დაკვეთა, რომ ვუპასუხოთ აი ამ სულის კვეთებას და ამ განწყობას, რაც არის განსაკუთრებით ახალგაზრდებში, რომლებიც ითხოვენ გაერთიანებას, რომლებიც ითხოვენ კონსოლიდაციას და რომლებიც ითხოვენ ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის გადარჩენას. და ამ ევროპული მომავლის გადასარჩენად აუცილებელია ერთობა, აუცილებელი კოალიცია, მათ შორის მე ვფიქრობ, რომ კოალიციური კონსენსუსზე დაფუძნებული პოლიტიკის კულტურა სიახლე იქნება საქართველოსთვის და ეს ნამდვილად იქნება ძალიან დიდი მიღწევა და ეტაპი პოლიტიკური ცხოვრების, რომელსაც ჩვენი ქვეყანა გაივლის. და მე ვფიქრობ, რომ სწორედ ასეთი კოალიციური მთავრობა გახსნის მოლაპარაკებებს ევროკავშირთან და შეიყვანს ჩვენს ქვეყანას ევროკავშირში. ძალიან დიდი მადლობა. თინა ბოკუჩავა. ამის ჯერა წამს, ვხედავ, რომ ახალგაზრდებსაც ჯერათ, რომ წამთ და ამიტომ ჩვენი ვალია, რომ ასე ვთქვათ, ფეხი ავუწყოთ მათ მოლოდინებს, მათ მოთხოვნებს და იმ სულისკვეთებას, რომლებიც ისინი ასხივებენ ერთობის სახით. მადლობა.